Argi ambebis xdeba, ჩვენს გარშემო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იშვიათად, მაგრამ მაინც რომ ვთქვით, რომ არ შეგჭამოს ამ კოვიდმა და პირიქით, ჩვენ მოვერიოთ. ჩვენ უნდა მოვერიოთ ყველაფერს. ესე არის ადამიანი. საქმიანობაზე კოვიდ პანდემიამ როგორ იმოქმედა? იმიტომ რომ განვიცდი ძალიან ვარ სულ ესე განწყობა არ ამაქვს რომ დავჯდე და რაღაცა გავაკეთო და დავწერო და ძალიან იშვიათად რომ ჩემ რაღაც გამახსენდეს ჩემი პროფესია. იმდენად შეშინებული ესე დაძაბული ინსტრუმენტთან ვერ მეგობრობ ეს პერიოდი და ძალიან მაწუხებს ეს ამბავი. ხო, თუმცა როგორც ვიცით რომ დღეს ახალი სიმღერის თუ კლიპის პრემიერით ხართ მოსულები ჩვენთან, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ცოტა ხანში ნახავს და ეს რა პერიოდში შეიქმნა, როგორ რა მოხდა, ვინ არის რეჟისორი და ნასრულები. მოკლედ რა აღნიშნე რომ სიმღერებს ცოტა ისე იშვიათად წერ ამ პანდემიის გამო. ნერვიულობ, მაგრამ ეს ჩემო მეგობარმა, რომელიც იტალიაში ცხოვრობს, ქალბატონი ნათია ზაზაშვილი, არის წარმატებული ძალიან ტექსტის ავტორი, დიახ, არის ძალიან წარმატებული. მე მიხარი ახლა როცა გავიგებ ჩვენი თანამემამულეები იქ, რომ ესე წარმატებას აღწევენ, ნათია ერთ-ერთი მათგანია, რომელმაც ჩამოაყალიბა, შექმნა იტალიურ-ქართული ორგანიზაცია ჯალეთი, მისი დამფუძნებელი და ხელმძღვანელია და არაჩვეულებრივი ლექსები აქვს ნათიას, ჟურნალებში წერს სტატიებს იტალიაში და ერთ-ერთი ესეთი თვითონ თავისი წინადადება სურვილი იყო რომ დამეწერა მე სიმღერა და რა თქმა უნდა დაუჯერე, იმიტომ რომ ანისთვის უნდა და გაეკეთებინა საჩუქარი, თვითონ ანუ ყველაფერი ორგანიზატორი იყო ამ კლიპის და ნათია ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადა ანუ ტექსტიდან წამოვიდა ინიციატივა, ანუ ტექსტიდან წამოვიდა რა ტექსტი დაიწერა და მე მუსიკა. კი, ტექსტი ერთობლივად. ანუ ხანისე და ხანისე. ზოგჯერ შეიძლება კარგი ლექსი, თქვა თუ მომეწონა და მივხვდი რომ ის ამღერდება, ხო, და ზოგჯერ არის პირიქით, რომ მუს მელოდია იწერა. ასევე მეორე წარმატებული ქართველი, რომელიც ამ კლიპში არის, ეს არის ზურაბ მჭედლიძე, რომელიც იტალიაში მოღვაწეობს ესეც საფეხბურთო კარიერიდან. ზურა აღმოჩნდა, არის რომას ახალგაზრდული აკადემიის მწვრთნელია და ზურა, ესე იგი, მიუხედავად თავის საფეხბურთო კარიერისა, სამსახიობო ხელოვნებაშიც მეტად წარმატებული აღმოჩნდა და ვიტყვი, და ჩემთვის ძალიან გასახარი იყოს ფაქტი, რომ გადაიღეს სერიალში, მსოფლიოში ცნობილი სერიალი არის ახალგაზრდა პაპი და ზურა აქ ისეთ მსახიობებთან ერთად თამაშობს, რომ როგორიც არიან ჯუდი ძალიან მაგარ სერიალში, ჯუდი ლოუ და ჯონ მალკოვიჩი, დიახ, კი ბატონო, უმაგრესი სერიალია და ზურა იყო ამ შემთხვევით ნათია და ზურა საქართველოში იყვნენ და გამოვიყენეთ ეს მომენტი და ვთხოვე რომ თუ შეიძლება ჩვენ კლიპში ბარე რადგან შენ ხარ კლიპის ზურაც არის, დიახ, ამ კლიპში. მე ანისთან მექნება ერთი შეკითხვა, ანი პირველი შემთხვევა არის თუ არა, როცა დედას შემოქმედა შემოქმედებაში. სადაც განებივრებს თუ არა დედას? არა, არა, მანებრიბა, არ მანებივრებს ნამდვილად, მაგრამ ეხა დრო ვიხელთეთ, ნუ ესე დაემთხვა, რომ ჩაიწერა ეს სიმღერა კლიპი და ჩემთვის არის პირველი კლიპი ეს, ასე ვთქვათ, სერიოზული. და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ არასდროს არ მქონია კლიპზე მუშაობა და საერთოდ აი აბსოლუტურად სხვანაირი შეგრძნება მაქვს. იმიტომ რომ აქამდე რამდენი სიმღერაც ჰქონდა, ყოველთვის ისე იყო რომ რაღაცა ტელევიზიის პრემიერა, სადღაც კონცერტზე დამღერდა ეს კლიპი, სულ სხვა ეს ყოფილა რაღაც რა, ძალიან კარგია, მოკლედ მე ძალიან მომწონს. რეჟისორი ლევან ალიმბარაშვილის გადაღებულია და სტუდიაში, ანუ ბორიკო შხიანის არანჟირება და ბრავო სტუდიაში ჩაწერილი. მოდით ნახოთ კლიპი და შემდეგ დანარჩენი კითხვები მე დავუსვათ. კი ბატონო. Лиликос.